მინ დაიკავა თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ ნასამხრალის რწმუნებულის ადგილი ნიკოლოზ ბარათაშვილი ამ თანამდებობაზე ქართული ოცნებიდან მივიდა. რამდენად იცნობს ახალი რწმუნებული სოფლის პრობლემებს და ენდობა თუ არა მას ადგილობრივი მოსახლეობა თემის დეტალები ნახეთ თამარ მოდებაძის სიუჟეტში. მე 2006-დან დაიწყო ოპოზიციაში ჩავდი და მისმენს ოპოზიციაში ვარ. უკვე ერთი თვეა სოფელ ნასამხრალს ახალი ტერიტორიული მართვის ორგანოს რწმუნებული ხელმძღვანელობს. როგორც ნიკოლოზ ბაღათრიშვილი ამბობს, პოსტზე ოპოზიციიდან მოვიდა. მისი თქმით, სოფლის პრობლემებს ადრეც იცნობდა, თუმცა ახლა ყველაფერს დეტალურად სწავლობს. ერთი თვეა რაც მოდა, ისეთი პრობლემა, რო ვთქვათ, პატარა სოფელი, მაინც დიდი პრობლემა არ არის ამ სოფელში. აი ეს ერთ-ერთი აი ეს გზები უბნებში შედა ისეთ სანიაღური არხები გაკეთება და დღეს ავენდურით გვაქვს, გას ავენდურით არის ყველაფერი და სხვა, აი ისეთი მაინცდამაინც დაუძლეველი პრობლემა არ აქვს დღესდღეობით. ნიკოლოზ ბაღათრიშვილი სამომავლო გეგმები სოფლის განვითარებას და კეთილმოწყობას უკავშირდება. ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რომლის მოგვარებასაც სოფლის თავკაცი პირველ რიგში გეგმავს, სასმელი წყლის გრაფიკის და ხარისხის გაუმჯობესებაა. ორჯერ იყო მცდელობა და ორჯერვე შედეგი არ გამოიღო ამ წყლის გაკეთება. ეხლა დაინტერესებულა ჩვენი თელავის გამგეობაც, გვერდში დაგვიდგებიან, გვითხეს, რომ გაზაფხულიდან ასე თქვით გამოთვლა ამინდები დაიწყება და ყველა სოფელში ესეთი პრობლემა, წყლის პრობლემა და მიყვებიან, ჩამოიყვანენ მეგონ სპეციალისტ. ახლა დანიშნული გამგებლის შესახებ აზრს ნასამხრალში მცხოვრები გამოთქვამენ. მათი თქმით, სოფელში განხორციელებული საკადრო ცვლილება ხელისუფლების შეცვლას უკავშირდება და პრობლემების მოგვარების იმედს ახლა უკვე ახალ გამგებელზე ამყარებენ. რავი ჯერ ამდენი არას დადგა და რაც პრობლემა იქნება ჯერ არ ყოფილა ეგეთი ის მიხედავენ მე ეტვის ყველა მე ცუდი სოფელი ეტვის რაც პრობლემა იქნება წვალი იქნება რაც იქნება ის გამგებელი იყო სააკაშვილის კაცი და ეს გამგებელი ახლა ივანიშვილის კაცია და მაგას ლაპარაკი ცხოვრამდე ახლა მოვიდა თავის ხალხი დააყენა მაგრამ რა ვიცი ნახოთ რა იქნება მაგრამ რა ვიცი ყველგან მაგერ ხდება ყოველას თავის ნიშნავენ და ეგეთი რაღაც და რა ვიცი წყალი არ დაილევა ეს წყალი. სკოლა. და ეს რამე რო ბავშვები ატარო სკოლაში. ბავშვი რა რა. ეს არის ძირითადი პირველი. აქ გაიზარდა წესიერი და პატიოსანი ბიჭია და მეტი არაფერი არ შემიძლია მაგაზე თქმა. ალბათ ხალხი წრჩეულია თორის ვინ გაუშვებდა. იმ შემთხვევაში თუ მთავრობა დამატებით დახმარებას გამოყოფს ნიკოლოზ ბაღათრიშვილი ნასამხრალში შიდა საუბნო გზების და საბავშვო ბაღის შენობის მოწესრიგებასაც გეგმავს.